გიორგი რურუას დაკავებას მისი ადვოკატი პოლიტიკურ აქტიურობას და მთავარი არხის მეწილეობას უკავშირებს. დიმიტრი საძაგლიშვილს არ აქვს ილუზია, რომ სასამართლო მიუკერძოებელი არ იქნება, თუმცა ამბობს, რომ ყველანაირად შეეცდება რურუას მიმართ შეწყდეს სისხლის სამართლის საქმე. საძაგლიშვილის განცხადებით, რურუას დაკავება კანონის დარღვევით მოხდა. ის განმარტავს, რომ არც მისი ავტომობილი და არც პირადად რურუა არ გაუჩხრეკავთ. იარაღი კი ჩაუდეს და ეს დოკუმენტურადაც გააფორმეს. ადვოკატის თქმით, მაშინ, როდესაც რურუას ყავს პირადი დაცვა ცეცხლსასროლი იარაღის ტარების უფლებით, მას თავად იარაღის უკანონოდ ტარება არაფერში სჭირდებოდა. შეგახსენებთ, მთავარი არხის ერთ-ერთი მეწილე გიორგი რურუა გუშინ კუსტბის მიმდებარე ტერიტორიაზე დღის პირველი საათისთვის დააკავეს. მას ცეცხლსასროლი იარაღის მართლსაწინააღმდეგო შეძენა შენახვა ტარებას ედავებიან. ფიზიკურად ჩადება და ამოღება კი არ მომხდა, რა უბრალოდ დოკუმენტურად გაუფორმეს, რომ თითქოს ჰქონდა ცეცხლსასროლი იარაღი, რომელიც მას თვალითაც არ უნახავს, ანუ არც კი უჩვენებიათ, რომ აი ეს იარაღი ჰქონდაო. რეალურად მის მიმართ განხორციელდა პოლიტიკური დევნა და ეს უკავშირდება მის აქტიურობას საპროტესტო აქციებზე და იმ გარემოებას, რომ ის გახლავთ მთავარი არხის ერთ-ერთი დამფუძნებელი. ციფში ნებისმიერი თავმოყარე მოსამართლე არათუ აღკვეთღონიზებას არ შეუფარდებდა, არამედ საერთოდ დევნის შეწყვეტის საკითხს დააყენებდა ამ საქმესთან დაკავშირებით, თუმცა კარგად ვიცი, თუ რა მდგომარეობა არის სასამართლოში, ალბათ აზრი არ ექნება საერთოდ, რას მიუტანს საგამოძიებო ორგანო, მას სავარაუდოდ მაინც პატიმრობას გამოიყენებს რურუას მიმართ. ბუნებრივია, ჩვენ მაინც ყველაფერს გავაკეთებთ მიუხედავად ამ ყველაფრისა და შესაბამისად ჩვენი პოზიცია იქნება ის, რომ აღკვეთის ღონისძიება არ უნდა შეეფარდოს და უნდა შეწყდეს მის მიმართ დაწყებული სისხლის სამართლებრივი დევნა.